მოგესალმებით, ძვირფასო ინტერნეტ მაყურებელო, ბეკატევის მწვანე სტუდიიდან ეთერშია გადაცემა ლამპარი. როგორც გახსოვთ, ჩვენ მიყვარს სულის მარგებელი საუბრები, რომელიც ასკეზური ხასიათისაა, რადგან ქრისტიანობა ზოგადად გულისხმობს მეტნაკლები დოზით რვა წელსაც, მაგრამ მინდა ამის პარალელურად დავიწყოთ კატეხიზური საუბრებიც, ანუ გავიხსენოთ ქრისტიანული მოძღვრების საფუძვლები. ის თუ რა წამს და როგორ წამს და ისთვის ვიღწევთ და რას მოვიღებთ ამ ბაზლის ბოლოს. ჯერ კიდევ ადრე ქრისტიანულ ხანაში ნათლობამდე ადამიანს, რომელიც მოექცეოდა ხოლმე ქრისტეს სარწმუნოებაზე და სურვილი უჩნდებოდა ნათლობისა, დაადგენდნენ ხოლმე კათაკმევად. ეს გულისხმობდა მოსამზადებელ პერიოდს, რა დროსაც ხდებოდა კათაკმევლების კატეხიზაცია, ანუ გაცნობა მათთვის იმ მოძღვრების საფუძვლებისა, რასაც უნდა ზიარებოდნენ და იმ ეკლესიის წავლებისა, რომლის წევრებიც ისინი უნდა გამხდარებდნენ. ისტორიიდან კარგად არის ნაცნობი ალექსანდრიული საღვთისმეტყველო სკოლის კატეხიზმო. კატეხიზმო იყო არსი, კატეხიზმო დანიშნულება იყო ის, რომ ქრისტიანული რელიგიის არსებით ჭეშმარიტებებს ზეპირი სახით, ესეთი მარტივ სწავლების ხერხი ბავშვებისთვის და იმ ზრდასრულთათვის, რომელსაც შესაფერისი განათლება არ გააჩნდათ, და შემდეგ უკვე კატეხიზმო დაერქვა სწორედ იმ სახელმძღვანელოებს, სადაც კითხვა-პასუხის სახით გადმოცემული იყო ქრისტიანული მოძღვრების ფუნდამენტური ჭეშმარიტებები. მარტივი სახით, ეს იყო ის უტყუარი ჭეშმარიტება, რომელიც ყოველგვარი კრიტიკის გარეშე უნდა მიიღო ნათლად გამზადებულს, ანუ კათაკმევლს. რისთვის იყო საჭირო გაცნობიერება ქრისტიანული საფუძვლებისა? პირველივე კითხვა ეს მოუვა ადამიანს თავში და კატეხიზმოც აქედან იწყება, ანუ ის შესავალი ნაწილი კატეხიზმოზე არის ის, რომ ძირითადი ცნებები გავიაზროთ. საჭიროა იმისთვის, რომ უკეთ სათნოვებოთ ღმერთს და სული ვიცხოვნოთ. და ღვთისთვის სათნოყოფისა და სულის ცხონებისთვის აუცილებელი არის ვიცნო, ვიცოდეთ ჭეშმარიტი ღმერთი და გვქონდეს მართალი სარწმუნოება. მაგრამ ეს ჯერ კიდევ არ არის საკმარისი, უნდა შესაფერისი ცხოვრებითა ცხოვრობდეთ ამ ჩვენი სარწმუნოებისა და მისი შესაბამისი საქმეებითაც უნდა გამოირჩეოდეთ. ახლა რატომ არის საჭირო უპირველეს ყოვლისა სარწმუნოება? ეს იმიტომ არის საჭირო, პავლემოციკური სიტყვებით რომ ვთქვათ, რომ თვინიერ სარწმუნოებისა ვერ შესაძლებელ არს სათნოყოფა. ჩვენ აღნიშნეთ, რომ უფალს უნდა სათნოვებოთ. ეს რას ნიშნავს? უფალს უნდა მოვაწონოთ თავი, ანუ უფლის ცნებების შესაბამისად უნდა ვიცხოვროთ და მის შესაბამისი სათნოებები უნდა გაგვაჩნდეს. მაგრამ ამაში გვეხმარება რწმენა. უფალი უხილავია, ჩვენ ვერ ვხედავთ იმას, ვინც ამ ცნებებს გვიდებს და ჩვენ ეს ვიცით შუამავლების მეშვეობით. ხო, ეს იყო ჯერ კიდევ ძველწერთა ღრიცხვაში ის წინასწარმეტყველები, საჯულები თუ ის მართალი მამები ძველი აღთქმისა, რომლითაც გამოეცხადებოდა თქვენი უფლის სიტყვა და იმისგან ჩვენ უკვე ვენდობოდით ამ უხილავის ძმიერ შუაკაცით გაცნობილ ამათვე მცნებას და ჭეშმარიტებას. და ამაში სწორედ სარწმუნოება გვეხმარება და ამიტომ სარწმუნოების გარეშე ჩვენ ვერ სათნოვებობთ უფალს, ამიტომ რომ გონება, მხოლოდ გონება, რომლის საგანსაც წარმოადგენს ხილული და მისთვის მისაწვდომი ცნებები თუ ესა თუ ის მოვლენა ვერ წვდება იმას, რაც უხილავი არის და სწორედ გონებისთვის მოუაზრებელი არის. და აქედან გამომდინარე, ამაში გვეხმარება სწორედ იმას, ამ გონებისთვის მიუწვდომელს ავსებს სარწმუნოება, რწმენა. და შესაბამისად
ერთმენას როგორც თქვით უნდა მოძდეს შესაფერისი საქმეები და შესაფერის საქმეების გარეშე საწმუნება მკვდარია, როგორც იაკობ მოციქული ამოწმებს. ამიტომ გვჭირდება წმენი ცხოვრება და შესაბამისი კეთილი საქმეები, ვინაიდან საწმუნება თვინიერ საქმეთა მკვდარ არს, როგორც წმინდა წერილი გვასწავლის. რა არის საწმუნოება? ისმის კითხვა. და კატეხიზმი ამას პასუხობს ისევ და ისევ პავლე მოციქულის განმარტებით საწმუნოებაზე, რომ საწმუნოება არის მოსავთამად ძა, საქმეთა მამხილებელ, არახილულთა. ანუ საწმუნოება ყოფილა ძალა ღვთის მოსავი ადამიანების, რომელიც ცხადყოფს იმ უხილავ საქმეებს, რომელიც რწმენით აღესრულება და რომელიც უხილავი ღვთის მიერ და მისი მადლითა და ძალით აღესრულება. ცოდნასა და საწმუნოებას შორის არის განსხვავება, ესე იგი, როგორც ვთქვით, ცოდნის საგანი არის ხილული და გონებისთვის მისაწვდომი, ხოლო საწმუნოების სფეროა ის უხილავი და გონებისთვის მიუწვდომელი. და ცოდნა ეყრება გამოცდილებას და შესაბამისად კვლევის მონაპოვარს, კვლევების მონაპოვარს ამა თუ იმ სფეროში, მაგრამ საწმუნოება უკვე ამა თუ იმ ჭეშმარიტების დამოწმებისადმი ნდობა არის. ანუ ესა თუ ის თვისათნო ადამიანი ვიმოწმებს ამა თუ იმ ჭეშმარიტებას, რომელიც ქრისტიანობის წიაღში არის და რომელიცაც ქრისტიანულ მოძღვრება გვთავაზობს და ამას ვენდობით ჩვენ. ანუ ჩვენ შეიძლება თვითონ არ ვიხილავს ის, რასაც ამოწმებენ, ესა თუ ის წინასწარმეტყველი თუ მახარებელი და მოციქული, მაგრამ ჩვენ ვენდობით და შესაბამისად ამაში ეს არის სწორედ რწმენის გამოხატულება. ცოდნა საკუთრივ გონების კუთვნილებაა, როგორც კატეხიზმა ჩვენ გვეუბნება და თუმცა გულზეც მოქმედებს, მაგრამ საწმუნოება უკვე გულის კულტურა არის, რომელიც თავისუფლ აზრებში იწყება. რატომ მოითხოვს ცოდნასთან ერთად რწმენასაც კეთილ მსახურების შესწავლა? ანუ ჩვენ ვიღწვით და ჩვენ ასევე შევიმეცნებ და ეს რისთვის ხდება, რომ უკეთ ვემსახუროთ ღმერთს. ეს იმიტომ არის საჭირო, რომ მთავარი საგანი არის, როგორც აღნიშნეთ, უხილავი, მიუწვდომელი ღმერთი და მის მიერ გამოცხადებულ საიდუმლოებებში დაფარული ღვთის სიბრძნე, რომელიც ცხადდება სწორედ საწმუნოების წიაღში კეთილ მსახურების დროს. სწავლების დიდი ნაწილი შეუძლებელია გონება მოიცვას, ხო? არის ისეთი დოგმატები ქრისტიანულ მოძღვრებაში, ისეთი სწავლება, რომელსაც ადამიანის გონება ვერ მოიაზრებდა თავისით და ახლაც, როცა ჩვენ ვიცით ამ დოგმატების შესახებ, გონებისთვის მიუწვდომელია გახსნას ის და ამაში სწორედ საწმუნოება გვეხმარება, რადგან ჩვენ ვაღიარებთ, რომ ის ადამიანი, რაც წმინდა წერილში თუ წმინდა გარდამოცემაში არის გადმოცემული, სანდო არის და სწორედ რწმენის თვალებით უყურებთ ამ ყველაფერს. და აი რას ამბობს წმინდა კირილე ალექსანდრიელი რწმენის შესახებ, რომ რწმენა არის თვალი, რომელიც ნათელს ფენს ყველანაირ სინდის, ის ადამიანს გულისხმისყოფას ანიჭებს და მოჰყავს ესაია წინასწარმეტყველი სიტყვები: უკე თუ არა ირწმუნოთ, არცა გულისხმა ყოთ. და ჩვენ აქ გვახსენდება წმინდა ილია მართალიც, რომელიც ამბობდა, რომ არის საგნებიო, რომელსაც თუ არ იხილავ, ვერ ირწმუნებ. მაგრამ არის საგნები, რომელსაც თუ არ ირწმუნებ, ვერ იხილავ. სწორედ ეს ამას გულისხმობს და თანხმობაშია წმინდა კირილე ალექსანდრიელის სიტყვებთან. ეს ქრისტიანული მოძღვრების საფუძვლები, რომელიც ამ კატეხიზმში არის დაფუძნებული, ერთგვარი ფუნდამენტი არის, რომელზეც შემდეგ ქრისტიანმა უნდა დააშენოს მთელი თავისი მოღვაწეობა.
მოღვაწეობა და რომელშიც რომლის საფუძველზეც უნდა წიაღსულები აკეთოს უკვე ქრისტიანულ მოძღვრებაში და სულის მაცხოვნებელ საქმეში. რწმენის აუცილებლობა, როგორც წმინდა კირილე ალექსანდრიელი ადასტურებს, არამარტო რელიგიაში არის საჭირო, არამედ მოღვაწეობის ნებისმიერ სფეროში, თუნდაც მეზღვაურიო, რომელიც გადის ზღვაში და ამ არამდგრად სტიქიას ანდობს თავის და სწორედ მას ამოძრავებს რწმენა და რომ იგი ის რა მიზნითაც იგი მიენდო ტალღებს, მას მიაღწევს და მიემთხვევა, თუნდაც მეცნიერი, რომელიც ამათვემ კვლევას სწირავს ხშირად თავის სიცოცხლეთ, სწორედ რომ რწმენით ხნევდება და ძლიერდება და აკეთებს ამათვემ აღმოჩენას და რომელთა შორისაც ჩვენ ვიცით, რომ მეტად მნიშვნელოვანი აღმოჩენების გაკეთებულა ხომი, რომელსაც მეცნიერის მთელი სიცოცხლე წაუღია. თუნდაც კოხის საქციელი, რობერტ კოხი, რომელმაც კოხი ჩხირი აღმოაჩინა და თავი დაიავადა ამით, რომ საკუთარ ორგანიზმში განვითარებულ ამ დაავადებებზე ეწარმოებინა დაპირებას, სწორედ ის კოხიც კი, რომელმაც თავი შესწირა თავის კვლევას, სწორედ რწმენით ხელმძღვანელობდა, რომ თავისი აღმოჩენა კაცობრიობას სიკეთეს მოუტანდა და ამიტომ ეს თავის შეწმიტანა მსხვერპლად მისი არ იქნებოდა ამაო და შესაბამისად აქაც სარწმუნოების მარცვლებს ხედავთ, როდესაც მეცნიერი თავს წირავს თავის კვლევას, რადგან მართ წამს, რომ ის სასარგებლო იქნება მოყვასისთვის. ჩვენ ვიცით სხვადასხვა სახელმძღვანელოები ეკლესიის წიაღში, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სახელმძღვანელოა, რომელიც ქრისტიანული მოძღვრების საფუძვლებზე მესაუბრება, წმინდა იოანე დამასკელის მართლმადიდებლური სარწმუნოების ზედმიწევნითი გარდამოცემა, აგრეთვე სემინარიებში კარგად გავრცელებული მიტროპოლიტ ფილარეტ მოსკოველის ვრცელი მართლმადიდებლური კატეხიზმო, ჩვენ ადგილობრივ ეკლესიაში, საქართველოს სამოციქულო მართლმადიდებელ ეკლესიაში, კარგად იყო ცნობილი წმინდა ექვთიმე მთაწმინდელის მიერ ნათარგმნი და შემოკრებილი კომპილაცია, ეს საღვთისმეტყველო შრომებისა, წინამძღვარი, რომელიც სწორედაც რომ ქართველი მრევლის გაცნობიერებას ემსახურებოდა ქრისტიანულ მოძღვრებაში. ქრისტიანული მოძღვრების საფუძვლები იმყარება საღვთო გამოცხადებას, საღვთო განცხადებას, ანუ იმას, რაც თვითონ ღმერთმა გამოგვიცხადა ადამიანებს, ანუ იმას, რაც თვითონ უფალმა გვაუცხადა ცხადყო ჩვენთვის, რომ ჩვენ შევძლოთ მართალი სარწმუნოებით და მისი შესაფერისი საქმეები ცხოვრება ღვთის სათნოყოფისა და სულის ცხონებისათვის. ახლა ეთერში რეკლამის დროა და რეკლამის შემდეგ გავავრცელებ საუბარს საღვთო გამოცხადების შესახებ. კეთის ესიაშვილი, ჟურნალისტური გამოძიების ცენტრი, იგივე ჟურნალისტები და იურისტები, ჩვენი უფლებების დასაცავა და ჟურნალისტური გამოძიების ინტერნეტ გამოცემა პრესკავკასია ჯი, ინტერნეტ ტელევიზია პეკა ტივი, იგივე პრესკავკასია ჯი ტივი, მდებარეობს თბილისი ჩუბინაშვილის 79-ში, პირველი სართული, ან დაგვიკავშირდეთ ცხელი ხაზი 2-96-15-39-218-25-19, ვიმეორებ 2-96-15-39-218-25-19, კლებული სახით გამოვალთ ინტერნეტ ტელევიზია პეკა ტივი, იგივე პრესკავკასია GTV და ინტერნეტ გამოცემა პრესკავკასია G. ჩვენ არ მოგატყუებ, ჩვენ ილიას გზით მოვდივართ, დევიზით მამული ენა სარწმუნოება, ჩვენივე თავი ჩვენადვე უნდა გვეყუდნოდეს. იკითხეთ გამოცემა და გვიყურეთ ჩვენ მოვდივართ, მომავალი ჩვენია. პეკატივის საბავშვო სტუდია ცისკარა იწვევს 7-დან 14 წლამდე ასაკის ბავშვებს კორესპონდენტისა და ტელეწამყვანის ოსტატობის შემსწავლელ კურსებზე. ყოველთვიური გადასახადით მინიმალურ ფასად დაგვიკავშირდით ქვემოთ მოცემულ ტელეფონებზე ან გვეწვიეთ მისამართზე ჩუბინაშვილის ქუჩა 79 პირველი სართული ინტერნეტ ტელევიზია პეკატივის რედაქცია. ვაგრძელებთ საუბარს
ქრისტიანული მოძღვრების საფუძვლებზე. როგორც პირველ რგოლში აღნიშნეთ, ქრისტიანული მოძღვრების საფუძვლები მთლიანად ეყრდნობა საღვთო გამოცხადებას. ანუ იმას, რაც თვით ღმერთმა გამოუცხადა ადამიანს და აუწყა. ღმერთის და ადამიანის შესახებ, მათი ურთიერთობის შესახებ და იმის შესახებ, თუ როგორ და რა გზით უნდა სათნოებოს უფალი ადამიანს და დაბრუნდეს თავის პირვანდელ ნეტარებაში, ანუ იცხონოს სული და დაემკვიდროს ცათა სასופებელი და უბრუნდეს თავის ჭეშმარიტ მამულს, სამოთხეს, საიდანაც სექსური აქტი იქნა ადამიანის დაცემის შემდეგ. საღვთო გამოცხადება დასაწყისში მთლიანად წმინდა გარდამოცემას ემყარებოდა. ანუ იმას, თუ რას გადასცემდა თავის შთამომავლობას ადამი, რომელსაც სამოთხეში ეცხადებოდა ღმერთი და აუწყებდა საღვთო საიდუმლოებებს, და შესაბამისად ეს საღვთო გარდამოცემა თაობიდან თაობას გადაეცემოდა იმის შესახებ, თუ როგორ ცხოვრობდნენ ჩვენი პირველ მშობლები სამოთხეში, როგორ მოხდა ის პირველი ტრაგედია, საკაცობრიო ტრაგედია, რასაც მოხდა ადამიანის დაცემა და სამოთხიდან გამოდევნა და სხვადასხვა საღვთო საიდუმლოებები, და შესაბამისად თაობიდან თაობაში გადაეცემოდა. მაგრამ ადამიანის დაცემული ბუნებიდან გამომდინარე, თანდათან იყვნებოდა და შეერებოდა ხოლმე ადამიანური ნაზრევი ამ წმინდა გარდამოცემას, და შესაბამისად გახდა საჭირო იმ გარდამოცემის ჩაწერა, და უკვე მოსე წინასწარმეტყველიდან იწყება წერილობითი ფიქსირება წმინდა გარდამოცემისა და დგება წმინდა წიგნების კრებული, რომელიც ბიბლიის სახელწოდებით არის ცნობილი და რომელთაც ჩვენ ქრისტიანები ხელმძღვანელობთ. ადამი, ნოე, მოსე, სწორედ ის ადამიანები იყვნენ, რომლებიც ატარებდნენ თავის თავში ამ საღვთო ინფორმაციას და შთამომავლობას უნახავდნენ, და შესაბამისად საღვთო გარდამოცემის წიაღში შეიქმნა, როგორც აღნიშნეთ, წმინდა წერილიც. და წმინდა გარდამოცემის სახე ჰქონდა ახალახტმასაც, ანუ იმ უშუალოდ ქრისტიანულ მოძღვრებასაც, რადგან მაცხოვარს ჩვენს უფალ იესო ქრისტეს არ დაუტოვებია წერილობით არანაირი მემკვიდრეობა, არამედ ის ზეპირად სიტყვით და მაგალითით განსწავლდა თავის მოციქულებს, და მოციქულებმაც თავისი მოძღვრისა და ჩვენი უფლის მიბაძვით სწორედ ამ ტიპის მოღვაწეობით, ანუ სიტყვით და მაგალითით მოაქციეს მსოფლიო ქრისტეს სარწმუნოებაზე, და მოგვიანებით დაიწყო უკვე პირველი საუკუნის მეორე ნახევარში იწყება უკვე სახარებების შედგენა და ჩაწერა და ეპისტოლარული მოღვაწეობა მოციქულებისა. პავლე მოციქული ებრაელთა მიმართ თავისი ეპისტოლის დასაწყისში ამბობს: მრავლით კერძო და მრავლით სახით, მაშინვე ღმერთი ეტყოდა მამათა წინასწარმეტყველთა მიერ, ხოლო უკანასკნელთა ამა დღეთა მეტყოდა ჩვენ ძისა მიერ თვისისა. ეს არის მოწმობა იმისა, რომ მოციქულიც ადასტურებს, რომ წინასწარმეტყველი იყვნენ განდობილი ადამიანები, ანუ წმინდათა ხალხი, რომელსაც ეცხადებოდა უფალი და აუწყებდა თავის ჭეშმარიტებებს, რომელთა მიერაც, როგორც აღნიშნეთ, ჩვენ გარდამოგვეცემოდა საღვთო სწავლება, მოძღვრების საფუძვლები. და სხვაგან კორინთელებს უმოწმებს, რომ ვიტყვით სიბრძნესა ღმრთისასა, საიდუმლოდ დაფარულსა მას, რომელი იგი პირველადვე განაჩინა ღმერთმან უწინარე საუკუნეთა სადიდებელად ჩვენთა, რომელი იგი არავინ მთავართაგანმან ამის სოფლის ამანიცნა, ხოლო ჩვენ ღმერთმა გამოგვიცხადა სულისა მიერ თვისისა, რამე თუ სული ყოველსავე გამოეციებს და სიღრმესაც აღმრთისასა.
Ანუ აქ თვითონ პავლე მოციქულიც მოიაზრება და თავის თავის შესახებაც ამოწმებს, რომ პავლე მოციქულიც სწორედ მსგავსი მოღვაწე იყო და მსგავსი საღვთო საიდუმლოებას განდობილი ადამიანი, რომელსაც სულიწმიდე გამოუცხადა უფალმა. ის რაც შემდეგ მთელ კაცობრიობას აუწყეს, სულის მაცხოვრებელი სწავლება წმინდა წერილში დაუნჯებული და ამასთან თანხმობით იოანე მახარებელი სახარებაში წერს, რომ ღმერთი არავისა დაიხილა, მხოლოდ შობილმა ძემა, რომელი იყო წიაღთა მამისა და მან გამოთქვა. და აი აქ იოანე მახარებელი ამოწმებს, რომ თვითონ მაცხოვარიც იყო ღმერთკაცი, რომელმაც გამოუცხადა, გამოთქვა ის, რაც მამის ის რაც იყო საცხოვრებელი ადამიანის სულისთვის და რაც საფუძვლად დაედო ქრისტიანულ მოძღვრებას. ამიტომ ღვთის შემეცნება, ანუ შეუძლებელი იყო კაცთაგან და თვითონ ღმერთმა, ანუ ღვთის სიტყვა, ძე ღვთისა იესო ქრისტე, რომელიც იყო მამის წიაღში, მან გამოთქვა, მან გაუწყა. და თვითონ იესო ქრისტეს ბრძანებს, არავინ იცის ძე გარდა მამამა, არცა მამაი ვინიც ის გარდა ძემა და რომისა იუდეს ძესა გამოცხადების. ანუ ამ ციტირებული ახალი აღთქმის ფრაგმენტებიდან ვაკეთებ დასკვნას, რომ ღვთის შესახებ გადმოგვეცა წმინდა კაცთა და თვით უფლის მიერ და ღმერთი არავინ იცის და არც არავის უხილავს. გარდა და მის შესახებ ვიცით ის, რაც თვითონ უფალმა იესო ქრისტე მოგვაწოდა, მაგრამ არც არის ის, რაც დაფარული დარჩა და არის ის, რაც ჩვენ სულისაცხოვრებლად მოგვეცა. ანუ ღმერთმა არც მთლიანად უცოდინარობაში დაქტოვა, მაგრამ არც ყველაფრის შესახებ გვაუწყა და ყველაფერი გამოგვიცხადა, რასაც კაცობრივი ბუნება ვერ დაიტევდა. იმის შესახებ თუ რატომ არ გმართებს ძიება და ფუჭა დაშრომა, რაც არ გადმოუცია ჩვენთვის წინასწარმეტყველებს, მოციქულებსა და მახარებლებს, წერს იოანე დამასკელიც თავის მართლმადიდებელი სარწმუნოების ზედმიწევნით გარდამოცემაში და გვეუბნება, რომ პირველი და ნეტარი ბუნების შემდეგ არავის ცოდნია ოდესმე ღმერთი. პირველი და ნეტარი ბუნება თვითონ ღმერთზე არის საუბარი, ანუ თავის შესახებ მხოლოდ მან იცოდა. არავის ცოდნია ოდესმე ღმერთი არა მხოლოდ კაცთაგან, არამედ აგრეთვე ზეპრეპნიურ ძალთაგან და თვით ვამბობ ქერუბიმთა და სერაფიმთაგან, თუ არა მას, ვისაც თავად გამოუცხადა მან. ანუ ცოდნა ღვთის შესახებ გვეძლევა თვითონ ღვთის მიერ და ეცხადება იმას, ვისაც უფალი ინებებს, რომ თავის გამოცხადება იმართოს. მაგრამ არ დაქტოვა ჩვენ ღმერთმა სრულ უცოდნელობაში, რადგან მის მიერ ბუნებითად არის შთათესილი ყველაში ცოდნა იმისა, რომ არსებობს ღმერთი. თვით შესაქმნეც მისი თანაშემტკიცება და წარმართველობა საღვთო ბუნების სიდიადეს ქადაგებს. ნახეთ, როდესაც ჩვენ პირველი ცოდნა, აი საიდანაც ჩვენ ვიცით, რომ ღმერთი არსებობს და თავის თავზე ამოწმებს უფალი, არის შესაქმნი, ანუ ყველა ქმნილება სამყარო, რომელიც უფალმა შექმნა. როდესაც ჩვენ ვაკვირდებით სამყაროს, თუ როგორ არის იგი კანონზომიერად აგებული და წარიმართება ბრძნულად, ჩვენ ხვდებით, რომ მას ჰყავს შემოქმედი. ანუ ხილულ სამყაროს ჰყავს უხილავი შემოქმედი. მაგრამ ეს არის დასაწყისი ცოდნა, რომელიც შეიძლება ჩვენში აზრას ინტერესი და აზრას წარმოემატოთ ღვთის ცოდნაში. მაგრამ ადამიანი, ვინაიდან თავისი გონებით ვერ მოიაზრებდა საღვთოს ჯეროვნად, არ დაქტოვა ღმერთმა საღვთო ცოდნის გარეშე და პირველად სჯულისა და წინასწარმეტყველთა მიერ, შემდეგ კი თვით მხოლოდშობილი ძის, უფლისა და ღვთის, ჩვენი მაცხოვრის იესო ქრისტეს მიერაც, ჩვენთვის საწვდომად თავისი თავის ცოდნა გააცხადა მან. აი იმ სახით და იმ ფორმით, ანუ იმ ადამიანური კატეგორიებით, რომელიც ჩვენთვის ცნობილია და რომელიც ჩვენთვის გასაგები იქნებოდა, მან თავის თავზე ცოდნა, ანუ თავის თავზე როგორც ღმერთზე ცოდნა გააცხადა.
და არ დაგტოვა სრულ უცოდინარობაში. ამიტომ რჯულის, წინასწარმეტყველების, მოციქულებისა და მახარებლების მიერ ჩვენდამი გადმოცემულ შევიწყნარებთ, ვიმეცნებთ და ვეთაყვანებთ. არარას ვეძიებთ რა მათ მიერმა, რადგან ღმერთი, რომელიც კეთილია, ყოველგვარ სიკეთეს გვანიჭებს და არ ექვემდებარება იგი არც შურს, არც რამ ვნებას. შური შორსაა საღვთო ბუნებისაგან, რომელიც უვნებოა, რადგან მხოლოდ იგია კეთილი. ამიტომ მან, როგორც ყოვლის მცოდნე, თითოეულისთვის სასარგებლოს წინა გამჭვრეტნა, რაც გვარგებდა რომ გცოდნოდა გამოგვიცხადა, ხოლო რაც არ ძაგვიცდა რომ გვეტვირთვა დაიდუმა, ჩვენც ამათ დავჯერდით. აქ სწორედ საუბარია იმაზე, რომ ჩვენ ვიცით, რომ შურით დავეცით, ხომ ეშმაკ შეშურდა ჩვენი პირველ მშობლების ყოფნა სამოთხეში და იმ ნეტარ მდგომარეობაში, რისგანაც თვითონ განიგდო თავი საკუთარი პარტამნებით გამოწვეული დაცემის გამო. და აქ ამის საწინააღმდეგოდ ღმერთში რომ არც შურია და არც რაიმე სხვა ვნება და ის შურს არ იძიებს ჩვენთვის, რომ ჩვენ ცოდეთ, არამედ პირიქით სახიერია და ყოვლის ცოდნე და თითოეულის სასარგებლოს წინა გამჭვრეტი, რაც ჩვენ გვარგებდა, ის გვაუწყა თავის შესახებ, ხოლო რასაც ჩვენ ვერ დავიტევდით და შეიძლება სულის დამანგრეველიც კი ყოფილიყო და საზიანო, იმის შესახებ დაიბრუნა. ვინაიდან ყველა არსება შესაბამისი თავისი ასაკიდან განვითარებიდან გამომდინარე საზრდო ჭირდება და აქედან ამის შესაბამისად ღმერთმა უკეთ იცის, რას ცოდნას, რა საზრდეს დაიტევს ჩვენი სული და გონება და ამის შესაბამისი გვაუწყა და გამოგუცხადა მან და იმისგან თავი შეიკავა და დაიდუმა იმ საიდუმლოებისგან, რასაც ჩვენ ხორჩი ვერ დავიდევთ, ამ წუთის ოთხში ჩვენ ვერ გავიდევთ. საღვთო სწავლების, ამ საღვთო გამოცხადების საუნჯე და დასატევნები არის ეკლესია, რომელსაც პავლე მოციქული სვეცსა და სიმტკიცეს ჭეშმარიტებისას უწოდებს. ანუ ეს ცოდნა დაუჯებულია ეკლესიის სისავსეში. ანუ იმ ეს სწავლება, ეკლესია ვინაურად მოწმუნე კრებული, რომელიც ეზიარა საღვთო ცოდნას და შესაბამისად იმ საიდუმლოებებშიც არის ჩართული, რომელიც ადამიანზე სულის მაცხოვნებლად მოქმედებს და ადამიანის გონებას ცნობიერად წარმართავს ღვთის შემეცნებისაკენ. აქედან გამომდინარე, აი რას ამბობს წმინდა ირინეოს ლიონელი, რომ არ უნდა ვეძებოთ სხვაგან ჭეშმარიტება, რომლის დასესხებაც ადვილად შეიძლება ეკლესიისგან. რამე თუ მასში, როგორც დიდარ საუნჯეში, მოციქულებმა მთელი სავსები ჩააბრძანეს ყოველივე, რაც ჭეშმარიტებას მიეკუთვნება. ასე რომ თითოეულ მსურველს შეუძლია მიიღოს მისგან ცხოვრების სასუმები. იგი არის ბჭე ცხონებისა. ანუ ხშირად მრევლი ქრისტიანი, რომელიც არ არის ხოლმე გაცნობიერებული და რომელიც არ ეძიებს საღვთო ცოდნის მოხვეჭას, ხშირად სხვადასხვა სწავლებებში იწყებს ხოლმე ძიებას და რაც არ არის საჭირო და აუცილებელი სულის ცხონებისთვის. ქრისტიანი არის მაძიებელი, რომ იცხონოს სული, ღმერთი გაიცნოს და ამის შესახებ ინფორმაცია, ცოდნა მთლიანად დევს ეკლესიაში და მის სწავლებაში და შესაბამისად ჩვენ უნდა ვეცადოთ, წარმემადოთ ეკლესიურობაში, ანუ ვიღვაწოთ ერთი მხრივ ქრისტეს სათნოყოფისთვის, ხოლო მეორე მხრივ უკვე ანუ გავეცნოთ იმ ცოდნას, იმ ინფორმაციას, რაც არის დადებული ეკლესიის წიაღში მოწმუნეთათვის, ანუ წმინდა გარდამოცემას, რომელიც შემდეგ ჩაიწერა და წმინდა წერილის სახით მოგვეცა და აგრეთვე იმ წმინდა გარდამოცემის იმ ნაწილს, რომელიც წმინდა მამებმა უკვე მომდევნო საუკუნეში დააფიქსირეს წერილობით და ჩვენ უკვე წარმატებით ქრისტეში და ჩვენი გონება უკვე იმ საზრდოთი კმაყოფილდება და რაც უკვე ჯეროვანი არის და სასარგებლო არის. ვინაიდან სხვა სწავლებები ხშირად ადამიანური ნააზრებია ხოლმე, ხშირად გამოირჩევა მაღალი ზნეობრიობით, ძალიან დახვეწილი გადმოცემის სტილითაც, მაგრამ აქ არ დევს ის სწავლება და ის ჭეშმარიტება, რაც ადამიანს ღმერთთან მიაბრუნებს.
ადამიანებს, არამედ ხშირად ამა თუ იმ ვნებას ყვებავს ადამიანში ესა თუ ის სწავლება. თუნდაც ძალიან დახვეწილი ან ძალიან ღრმა აზროვანიც კი. წმინდა წერილის სწორად გაგებისათვის და საიდუმლოთა სწორად აღსრულებისათვის და წმინდა წესების მისი თავდაპირველი სიწმინდით დაცვისათვის არის საჭირო საღვთო გარდამოცება, ამბობს კატეხიზმა. და მის შესახებ წმინდა ბასილი დიდი შემდეგს გვაუწყებს. ეს ქრისტეს მოყავს, უნდა გავიმართო. არიან პროტესტანტული კონფესიები, რომლებიც ამბობენ, რომ წმინდა გარდამოცემა და ის, რაც არ დაიწერა, არ არის აუცილებელი ქრისტიანისათვის. და ხშირად მარტო წმინდა წერილზე დაყრდნობით საუბრობენ ხოლმე. მაგრამ მართლმადიდებლური ეკლესია, რომელიც წმინდა საღვთო გამოცხადებას იღებს როგორც საღვთო გარდამოცემიდან, ისე წმინდა წერილიდან, წმინდა გარდამოცემიდან და წმინდა წერილიდან, ორივეს თანაბარ ღირსებას ანიჭებს და ამბობს, რომ თავდაპირველად იყო წმინდა გარდამოცემა, რომელიც შემდეგ რომლის ძირითადი ნაწილიც დაფიქსირდა, რომ არ შეერყვნილიყო და დამახინჯებულიყო ადამიანის ნააზრევით ის საღვთო სწავლება და შემდგომ იყო უკვე წმინდა წერილი და სწორედ საღვთო გარდამოცემის წიაღში ხდება წმინდა წერილის კოდექსთა შექმნა, ხო? რა თქმა უნდა, ის რომ ბიბლიაში შესული წიგნები, რომ ნამდვილად ავთენტური არის და იმ ავტორებს მიეკუთვნება, ვისაც ეკლესია მიეკუთვნება, ეს სწორედ წმინდა გარდამოცემის საფუძველზე მოხდა, ამ კოდექსების შედგენა, რომელი იყო სანდო და კანონიკური და რომელი არასანდო. და აქედან გამომდინარე, ბასილი დიდიც სწორედ ამას წერს, რომ ეკლესიაში დაცულ დოგმატებსა და ქადაგებებს შორის ზოგიერთი წერილობით დამოწმრები გვაქვს, ზოგიერთი კი მოციქულ და გადმოცემით მიგვიღია საიდუმლოდ. ერთსაც და მეორესაც ერთნაირი ძალა აქვს კეთილმსახურებისათვის და ამას არავინ ხდის საკამათოდ, ვინც კი ოდნავ მაინც გაცნობიერებულია საეკლესიო განწესებებში. რადგან თუ კი უარყოფთ და უწერებ ჩვეულებებს, როგორც დიდი ძალის არ მქონეთ, მაშინ აუცილებლად ვავნებთ სახარებას მნიშვნელოვან საკითხებში. ან უფრო მეტიც, ჩვენი ქადაგება შეიკვეცება და მხოლოდ სახელწოდება დაგვრჩება. მაგალითისთვის დავასახელებ უპირველესსა და საერთოს. ჩვენი უფლის იესო ქრისტეს მსასვლელებმა პირჯვარი რომ უნდა გადაისახონ, ვინ გვასწავლა ეს წერილი? აღმოსავლეთისკენ პირშექსევით ლოცვა, რომელმა წერილმა გვასწავლა? მოხმობის სიტყვები პურის გარდაქცევისას ევქარისტიაში და კურთხევისას ბარძიმში, რომელმა წმინდანმა დაგვიტოვა წერილობით? რამე თუ ჩვენ არ მიგვაჩნია საკმარისად ის სიტყვები, რომლებსაც მოიხსენებს მოციქულიან სახარება? და მანამდე ან მის შემდეგ წარმოთქვამ სხვა სიტყვებსაც, როგორც საიდუმლოში უდიდესი ძალის შემცველს და რომლებიც მიგვიღია დაუწერელი ქადაგებით. რომელი წერილით ვაკურთხებთ ნათლისღების წყალს და მირონცხებისაც და თვით ნათლის მიმღებებთ? დაფარული და საიდუმლო გადმოცემით ხომ არა? და კიდევ რა, თვით ზეთის ცხება, რომელმა დაწერილმა სიტყვამ გვასწავლა? საიდან არის მიღებული ადამიანის სამგზის შთაფლა და სხვა, რაც ნათლისღებისას უნდება? სატანისა და მისი ანგელოზებისაგან განდგომა, რომელი წერილიდან არის აღებული? აი ჩამოთვლის წმინდა ბასილი დიდი იმ მრავალი იმ დაუწერელი წესიდან ძირითაც, რომელიც წმინდა წერილში არ არის თქვათ მოხსენიებული, მაგრამ ეკლესიაში თანაბარი მნიშვნელობისა და ღირებულებისა და ამ წესის დაცვის გარეშე ნაკლულებანი არასრული იქნებოდა, ამა თუ საიდუმლო აღსრულება იქნება, ეს ნათლისღება, ზიარება, ზეთის კურთხევა, მირონცხება თუ სხვა. და ამბობს და მიზეს ამბობს, თუ რატომ არ იყო ჩაწერილი თავიდან და შემდგომ რატომ დააფიქსირეს. იმ გამოუქვეყნებელი და გამოუჩინებელი სწავლებიდან ხომ არა, რომელიც ჩვენმა მამებმა შემოინახეს ცნობის მოყვარეთათვის მიუწვდომელი და გამოუკვლეველი მდუმარებით? რამე თუ ჯანსაღად იყვნენ გასწავლული წმინდა საიდუმლოთა დაცვაში, რადგან რარიგ შესაფერისი იქნებოდა წერილობითი გაცხადება სწავლებისა იმის შესახებ, რაზედაც საიდუმლოში განუსწავლელებისა და შეუწირველებისათვის შეხედვაც კი დაუშვებელია. ანუ ზეპირად გადმოეცა უკვე წმინდა წერილის პარალელურად ზეპირს ტყვიერად გადმოეცემოდა უკვე ის საიდუმლო წესები და რიტუალები,
რომელიც საიდუმლოს მოქმედებაში აუცილებელი და არსობრივი იყო ხოლმე და რომელიც შესახებაც წაკითხვა და რომელიც შეხედვაც აკრძალული იყო მათთვის, ვინც განუსწავლელთათვის და მონათლეთათვის. შესაბამისად უკვე შემდგომ მოხდა ამ წესებისა და რიტუალების დაცვაც, სხვა არის კურთხევანი და არის კონდაკი და სხვა საღვთისმსახურო წიგნები, რომელშიც ჩაწერილია უკვე საღვთისმოქმედებების და საიდუმლოების აღსრულების წესი, რომელიც უკვე წერილობის არის გვაქვს, მაგრამ ეს მოხდა მოგვიანებით, როცა უკვე ამ წესის შერყნა და დამახინჯებაც მოხდა დროთა განმავლობაში და მამები იძულებული გახდნენ, თუ შეიძლება ასე ითქვას, რომ ამ საიდუმლო ზეპირად გარდამოცემული ტრადიციების დაფიქსირება მოეხდინათ, რომ არ შეყვნილიყო ის წესი, რომელსაც არსებითი მნიშვნელობა ჰქონდა საიდუმლოს აღსრულებაში და საიდუმლო კიდევ ის მოქმედება არის, რომლის დროსაც, რომელში მონაწილეობის დროსაც ადამიანი იღებს მადლს სულის საცხონებლად, ვინაიდან მადლის გარეშე სულის ცხონებაზე ლაპარაკიც კი ზედმეტი არის. ახლა კვლავ რეკლამის დროა, რომლის შემდგომაც განვაგრძობთ საუბარს უკვე წმინდა წერილის შესახებ. კეთ სესიაშვილი ჟურნალისტური გამოძიების ცენტრი, იგივე ჟურნალისტები და იურისტები ჩვენი უფლებების დასაცავად და ჟურნალისტური გამოძიების ინტერნეტ გამოცემა პრესკავკასიაჯი, ინტერნეტ ტელევიზია პეკატივი, იგივე პრესკავკასიაჯი ტივი მდებარეობს თბილისში ჩუბინაშვილის 79 პირველი სართული, ან დაგვიკავშირდეთ ცხელი ხაზი 2-96-15-39-218-25-19, ვიმეორებ 2-96-15-39-218-25-19, კლებული სახით გამოვალთ ინტერნეტ ტელევიზია პეკატივი, იგივე პრესკავკასიაჯი GTV და ინტერნეტ გამოცემა პრესკავკასია G. ჩვენ არ მოგატყუებ, ჩვენ ილიას გზით მოვდივარ, დევიზით მამული ენა სარწმუნოება, ჩვენივე თავი ჩვენადვე უნდა გვეყუდნოდეს. იკითხეთ გამოცემა და გვიყურეთ ჩვენ. ჩვენ მოვდივართ, მომავალი ჩვენია. პეკატივის საბავშვო სტუდია ცისკარა იწვევს 7-დან 14 წლამდე ასაკის ბავშვებს კორესპონდენტისა და ტელეწამყვანის ოსტატობის შემსწავლელ კურსებზე ყოველთვიური გადასახადით მინიმალურ ფასად. დაგვიკავშირდით ქვემოთ მოცემულ ტელეფონებზე ან გვეწვიეთ მისამართზე ჩუბინაშვილის ქუჩა 79 პირველი სართული, ინტერნეტ ტელევიზია პეკატივის რედაქცია. დავბრუნდით ეთერში და ვაგრძელებთ საუბარს წმინდა გამოცხადების შესახებ. წმინდა გამოცხადების, რომელიც საღვთო გამოცხადების, რომელიც წმინდა გარდამოცემისა და წმინდა წერილით გადმოგვეცემა მორწმუნეებს. ჩვენ ვისაუბრებთ წმინდა გარდამოცემაზე და აღნიშნეთ, რომ ეს უფრო ადრე იყო წმინდა გარდამოცემა, ეს ხერხი საღვთო გამოცხადებისა, ვიდრე წმინდა წერილი. და შემდგომ მოხდა უკვე ჩაწერა იმ საღვთო ჭეშმარიტებისა, რაც წმინდა ადამიანებს გამოუცხადა უფალმა და მათი ჩვენ გადმოგცა და ის, რაც თავად უფალმა იესო ქრისტემ ჩვენ გაუწყა. მაგრამ არის წმინდა გამოცხადების საღვთო გამოცხადება, რომელიც ჩვენ გადმოგვეცემა წმინდა წერილის მეშვეობით. და ჩვენ აგრეთვე აღნიშნეთ, რომ მას ორ თანაბარი ღირსება აქვს და განსხვავებით პროტესტანტული კონფესიებისა, მაწმინდა მართლმადებელი სარწმუნოება და ეკლესია მთელი სისავსით ინახავს თავის თავში წმინდა გარდამოცემით თუ წმინდა წერილით მიღებულ სწავლებას. და მართლაც პავლე მოციქული წერს: ამიერით განძმანო, მტკიცედ დეგით და შეეკრძალეთ მოძღვრება იესე, რომელიცა გისწავლიეს გინა სიტყვითა, გინა წიგნით და ჩვენით. აი, ავტორიტეტური მოციქული წადასტურებს, რომ სიტყვით თუ წერილით ნასწავლები ორივე თანაბარი ღირსება აქვს და ორივე თანაბარი უნდა შეგრძალოთ და ვამუშაოთ ჩვენში, რომ სული ვიცხოვროთ, ანუ მადლი მოვიხვეჭოთ და ღმერთს ათნობებოთ. წმინდა წერილი, როგორც მოგეხსენებათ, უკვე ფიქსირებული სწავლება არის, რომელიც ზეპირად გარდამოეცემოდა თაობიდან თაობას და უკვე ხდებოდა შემდგომში, უკვე ხდებოდა მათი ჩაწერა, რომ შეურყმელად დაცულიყო ის გარდამოცემა და ის გამოცხადება, რაც ადამიანს ეუწყა ღვთისგან და რაც ჩვენ მოგვეცა სულის საცხონებლად. წმინდა წერილი, ბიბლია სხვანაირად, ბიბლია ბერძნულ სიტყვა და წიგნებს ნიშნავს, არის კრებული იმ წიგნებისა, რომელიც
დაწყებული მოსე წინასწარმეტყველთან დამთავრებული იოანე მახარებლამდე იქმნებოდა ავტორთა მიერ, რომლებსაც ღვთივსულიერ ავტორთა მიერ, რომლებსაც სული წმინდის შთაგონებით ეძლეოდათ ნიჭი, რომ დაეწერათ ის, რაც ღვთისგან მიიღეს შეუცვლელად და ყოველგვარი დანაკარგის გარეშე. და წმინდამ გარდამოცემა იყო სწორედ იმის გარანტი, რომ სწორედ ის წიგნები მიჩნეული იყო ეკლესიისთვის კანონიერად და კანონიკურად, რომელიც მართლაც იმ ავტორის ხელიდან გამოვიდა, რომელსაც მივაკუთვნებთ მათ. შესაბამისად წმინდა წერილი, ანუ ბიბლია იყოფა ორ ნაწილად: ძველაღთქმად და ახალაღთქმად. ახლა რა მოიაზრება ამ ორ ტერმინში? ძველი აღთქმისა ის წიგნები ბიბლიაში, რომელიც ქრისტეს ამქვეყნად მოსვლამდე, ღვთის განკაცებამდე დაიწერა და ძველი აღთქმა ქვია, იმიტომ რომ სწორედ მასშია ჩადებული და გატარებული ის აზრი და ის აღთქმა, რომ მოევლინებათ მესია, რომელიც გაუსრეს გვერდს თავს, რომელმაც აცდუნა ჩვენი პირველი მშობელი. ანუ ძველი აღთქმა არის აღთქმა მესიაზე, მხსნელზე, რომელიც აღსრულდა იესოს განკაცებით, ანუ ღვთის ძის განხორციელებით. და ძველი აღთქმის წიგნები ებრაული ტრადიციით, რომელიც წმინდა ათანასე დიდი, წმინდა კირილე იერუსალიმელი და წმინდა იოანე დამასკელიც ეთანხმებიან, 22 წიგნად იყოფა. ებრაული ტრადიცია ყოფდა ებრაული ასოების რიცხვის მიხედვით და 22 მათანბანში 22 ასო არის, როგორც ვიცით, და ამ მათი მიხედვით 22 წიგნად ყოფდნენ და ეს ტრადიცია მიიღეს ამ სამმაგიდმა წმინდანმა. და ეს წიგნებია დაწყებული ამ წიგნების პირველი ავტორი, ანუ ვინც დაიწყო წმინდა წერილის შექმნა, ეს არის მოსე წინასწარმეტყველი, რომელმაც შექმნა 5 წიგნი, რომელსაც თორას ეძახიან ებრაელები, 5 წიგნეული, და რომელსაც შემდეგ მიემატა სხვადასხვა ეპოქაში სხვადასხვა ავტორთა სხვადასხვა წიგნები, რომელშიც წითელ ხაზად იყო სწორედ მესიის მოლოდინი, რაც აღსრულდა უფლის განკაცებით. ძველ აღთქმისეულ რომელ წიგნებს ჩამოთვლიან წმინდა კირილე და წმინდა ათანასე, სვამს კითხვას კატეხიზმო და იქვეა პასუხიც. ეს არის შესაქმე, ანუ დაბადება, გამოსვლათა, ლევიტელთა, რიცხვთა, მეორე სჯულისა. აი ეს ხუთი წიგნი, რომელიც მოსე წინასწარმეტყველის ხელიდან გამოვიდა და რომელიც არის მოთხრობილი სამყაროს შექმნის შესახებ. შემდეგ ებრაელი ენის შესაქმნეზე: გამოსვლათა, ანუ ებრაელთა გამოსვლა ეგვიპტის ტყვეობიდან, ლევიტელთა უკვე როგორ ხდება უფლების დადგინება და სხვადასხვა საღვთისმსახურო წესების დაფუძნება, რიცხვთა მეორე სჯულისა უკვე როდესაც ხდება, ანუ ებრაელთა გვარტომული აღნუსვა, და მეორე რჯული, სადაც კიდევ ერთხელ არის რეზიუმეს სახით გადმოცემული ის საღვთო რჯული და ის კანონები, რომელიც მოსეს პირით ღმერთმა დაუწესა ებრაელებს, ისრაელს. შემდეგ მოდის წიგნები: იისუსი ძისა ნავესი, საჯულთა, რომელთან ერთად აღარაცხავენ რუთის წიგს, პირველი და მეორე წიგნები მეფეთა, ეს ერთ წიგნად მოიაზრება, მესამე და მეოთხე წიგნები მეფეთა, ეს მეორე ტომია მეფეთა წიგნებისა, ნეშთთა, პირველი და მეორე წიგნები ნეშთა, ესეც პირველი და მეორე წიგნები ესდრასი, რომელთანაც ნეემიას წიგნიც არის, წიგნი ესთერისა, წიგნი იობისი, ფსალმონი, იგავნი სოლომონისა, წიგნი ეკლესიასტე, ქება ქებათა, წიგნი წინასწარმეტყველისა ესაიასი, წინასწარმეტყველისა იერემიასი, ეზეკიელისა, დანიელისა და ბოლოს 12 მცირე წინასწარმეტყველისა. ისუ ნავესში მოთხრობილია თუ როგორ
აი თვისებს ებრაელი ერი ახთმულ მიწებს, როგორ გადალახავენ იორდანეს და იერიქონის დაცემა და შემდეგ უკვე ახალი ახთმული, ანუ მოსეს პირით ნახმული მიწის, ნაუწყები ახთმული მიწის მიწაზე დამკვიდრება ებრაელი ერისა. მეფეთა წიგნებში უკვე მოთხრობილია ისრაელიათა მეფეთა ცხოვრების შესახებ და ეს არის ერთგვარი ისტორიული სახელმძღვანელო, რომელიც გვარკვევს ებრაელი ერის ისტორიაში. ნეშტთაც გაგრძელება ამისი, ეს დრა უკვე ბაბილონის პროვიდან ნიემია დაბრუნება ებრაელი ერისა და ახალი სახელმწიფოს ჩამოყალიბება. იობის წიგნი, ესთერის წიგნი, ესეც ისტორიული იობის წიგნი უფრო ზნეობრივი ხასიათისაა, სადაც მრავალნებული იობის ტანჯვაზე არის საუბარი, რომელიც არ დაგმობს ღმერთს, რომელსაც ერთი შეხედვით ორგვარად უსამართლოდ მრავალი განსაცდელი მოევლინება, მაგრამ მიუხედავად ამისა იობს ეყოფა ძალაუფლის სადიდებლად. ფსალმუნი ყველასთვის კარგად ცნობილი წიგნი, რომელშიც როგორც აი სიკეთეთა შესაკრებებში დამოუჯებული არის მადლის ესე და უხვი ნიჭები, რომ აქ არ არსებობს ადამიანის შინაგანი მოძრაობა და ეს სულის მოთხოვნილებები, რომლის და კითხვები თუ ბედრება სულისა, რომელსაც არ ეხმიანებოდეს და რომ არ პასუხობდეს ფსალმუნი. ეს არის პოეზიაც, ეს არის უფლის დიდებაც, ეს არის ისტორიაც ებრაელისა, ეს არის მესიაზე წინასწარმეტყველებაც, ეს არის ნუგეშიც და არ ვიცი, ალბათ სიტყვები არ ეყოფა ადამიანს ფსალმუნთა წიგნის ღირსების ღირსების შესახებ სალაპარაკო და მის მნიშვნელობის ამოსაწურად. და სწორედ ამ მნიშვნელობით და ამ ღირსების გამო იყო, რომ ის ქრისტიანულ ეკლესიაშიც უკვე ღვთისმსახურებაშია შესული და ადამიანის პირად ლოცვის კანონშიც დიდი წილი აქვს. სოლომონი ეკლესიას და ეს არის სიბრძნის წყარო, ქება ქებათა, სადაც ალეგორიული სახით არის გადმოცემული მოსიყვარულე ღვთისა და მისკენ მის ისადმი მოტრფიალე ადამიანის ურთიერთობის შესახებ. აქ მიჯნურების სახით ალეგორიულად გადმოცემულია ადამიანისა და ღმერთ შორის სიყვარული. და წინასწარმეტყველთა წიგნები, ოთხი დიდი წინასწარმეტყველი, ისაია, იერემია, ეზეკიელი და დანიელი და 12 მცირე წინასწარმეტყველი, რომელთა სიმცირე და სიდიდე დამოკიდებულია მათ მიერ დატოვებული როგორც წიგნის სიდიდეზე, ასევე იმ სიღრმეზე და მნიშვნელობაზე, რა წინასწარმეტყველებიც მათ შრომებში არის ჩატებული. არსებობს ძველი ახთმის წიგნები, რომელიც ბიბლიაში შესულია, მაგრამ არა კანონიკურად მიიჩნევა. ეს არის თუნდაც სიბრძნე ზირაქისა, რომელსაც წმინდა ათანასე დიდი ეკლესიას შემსვლელთათვის საკითხავად აწესებს და კარგია ადამიანის ზნის ჩამოყალიბებისთვის. ანუ აქ იმხელა სიბრძნე არის დაუნჯებული, რომელიც კეთილ ზეგავლენას ახდენს ადამიანის ცნობიერებაზე. შინაარსის მიხედვით ძველი აღთქმის წიგნები იყოფა ოთხ ნაწილად. ეს არის ჯუნდებლობითი, ისტორიული, ზნეობრივ დამდიგებლობითი და წინასწარმეტყველი. ეს ჯუნდებლობითი არის ეს პირველი ხუთი წიგნი, მოსეს ხუთ წიგნეული, თორას სახელით ცნობილი. ისტორიული, რომლებიც კეთილმსახურების ისტორიას შეიცავენ, ასეთი არის ისუ ნავესი, საჯულთა, რუთის, მეფეთა, ნეშტთა, ესდრასი, ნეემიასა და ესთერის წიგნები, სადაც გადმოცემულია ის ისტორიული ქარტეხილები და თავგადასავალი, რაც გადახდა ებრაელებს, სანამ ისინი ახთმულ ქვეყანას დაიმკვიდრებდნენ და ერად ჩამოყალიბდებოდნენ. ზნეობრივ დამრიგებული წიგნები არის იობის წიგნი, რომელიც გვასწავლის თუ ჭირთათმენას, ფსალმუნი, რომელზეც წერან აღნიშნეთ, რომ მართლაც გამორჩეულია ეს თავისი
შინაგანი ღირსებით და იმ სწავლების სიწმინდით, იმ სწავლების მნიშვნელობით და სულის მცოდნეობით თვალსაზრისით, რომ მართლაც სულის მოსურდავიც კარგად ესმოდა ადამიანი და მისი წყურვილი დაცემული ადამიანი მან კარგად იცოდა, რადგან სული წმინდა მანაჩვენა, ის თუ რა იყო ადამიანში და კარგად იცოდა ღმერთიც, ანუ ისევ სული წმინდის ძალით და იცოდა როგორ ეღაღადა ღვთის წინაშე და როგორ მოეხვეჭა მადლი მოწყალე ღვთისგან. Да, ам псалмებს უკვე ვიყენებთ ლოცვაში, ლოცვის კანონშია შესული და ის ყველანაირ შინაგან ადამიანო მოთხოვნილებას, სულიერ ძვრებს ეხმიანება და ყველანაირ რელიგიურ მოთხოვნილებას აკმაყოფილებს. ასევე ზნეობრივ დამნიგებლობითია წიგნები სოლომონისა, სიბრძნე სოლომონისა, რომელიც მართლაც რომ სიბრძნის ზღვა არის და იქიდან უხვად შეიძლება ამოხაპოთ როგორც სულისთვის სასარგებლო სწავლებები, ასევე ცხოვრებისთვის აუცილებელია ეს უფრო ყოფიერი მიწიერი სიბრძნეც. და არის წინასწარმეტყველო წიგნები, ეს არის როგორც აღნიშნეთ 4 წიგნი და 18 მცირე წინასწარმეტყველო წიგნები, თუმცა ეს დაყოფა ერთობ პირობითი არის, რადგან წინასწარმეტყველო მისია ჯერ კიდევ შესაქმეშია დაფიქსირებული, ხო, დაცემისთანავე მომერტი აღთქმას უდებს ადამიანს, რომ არ დატოვებს და მოულეს დედაკაცისგან დაიბადება ის, ვინც გაუჭეჭყავს თავს გველს, ანუ ვინც ეშმაკს, ვინც აცტუნა იგი და ამაში მოიაზრებოდა იესო ქრისტე. ასევე ისტორიაც არის, ხო, რა თქმა უნდა, თავის თავად შესაქმის წიგნები და შესაბამისად, ანუ პირობითი არის, ანუ შეიძლება ამა თუ იმ ჯგუფს მიეკუთვნებოდეს ეს ათვის წიგნი, მაგრამ ის შეიცავდეს რა თქმა უნდა ფსალმუნები, ეს ზნეობრივი დამოწყვეტი ხასიათის წიგნებს მიეკუთვნება, მაგრამ მასში წინასწარმეტყველებაც არის, ისტორიაც არის ებრაელიერისა, ზნეობრივი გაკვეთილებიც არის მოცემული და თლიან და სხვათა შორის შესაქმის შესახებაც არის საკმაოდ სიღრმისეული ფსალმუნები. ეს რაც შეეხება ძველ აღთქმას, ახალი აღთქმის წიგნები უკვე იქნება პირველივე საუკუნეში და ის 27 წიგნს მოიცავს. მათი ავტორები იყვნენ ის მახარებლები და მოციქულები, რომლებიც პირველად დამოწაფდნენ მაცხოვარს, ან მოგვიანებით, მაგრამ მისი ძალიან ერთგული და მოშურნე მიმდევრები გახდნენ და შესაბამისად გარდა იმისა, რომ მათ ზეპირსიტყვიერად ქადაგებით მოადა თავის ცხოვრების წესი, დაინტერესეს და მოაქციეს მთელი კაცობრიობა და მოინადირეს და ქრისტეში დააუნჯეს, გარდა ამისა მათ დარჩათ წერილობით 4 სახარება, ეპისტოლეები და ერთი წინასწარმეტყველური ხასიათის ნაშრომი. ამ 27 წიგნთან, რომლებიც ტრადიციულად ძველი აღთქმის მსგავსად 4 ნაწილად იყოფა, იგივე ისტორიული, იგივე ჯუნდობლობით, იგივე ზნეობრივ დამოწმებით და წინასწარმეტყველური, პირველი არის 4 სახარება, ანუ მათე, მარკოს, ლუკა და იოანე მახარებლის მიერ დაწერილი სახარებები. სახარება ნიშნავს კეთილ უწყებას, ანუ ისინი იყვნენ ეს კეთილის მაუწყებლები, რამე თუ იმას დიდი სიკეთე რა არის, როდესაც ვიგებთ ამ სახარებებიდან, რომ ღმერთი განკაცდა, სიკვდილით და სიკვდილით დასტრკუნა ჩვენ და ჩვენ გამოგხსნა წყევის, ცოდვისა და სიკვდილისაგან და ჩვენ გვაქვს ქრისტეში მადლის მოხვეჭის შანსი და საშუალება, რომ დავიბრუნოთ პირვანდელი დაცემამდელი მდგომარეობა და კიდევ უფრო აღმატებული მდგომარეობა, ვინაიდან უკვე ქრისტეში ჩვენ უერთდებით ღმერთს, მაშინ როცა
ამ სახის პატივი ადამს არ გებია, თუმცა მას პირდაპირ ეცხადებოდა უფალი და ესაუბრებოდა სამოთხეში, მაგრამ ქრისტეში კიდევ უფრო მჭიდრო ერთობა ადამიანისა, რომელსაც ჭემი ჯოჯოხეთისანი უკვე ვერ მოერევია, ვინაიდან ეკლესია, ანუ ის კრებული და ის დაუნჯებული სწავლება და საიდუმლოებები არის შეუწველი მაყვალი. Სწორედ ის შეუწველი მაყვალი, რომელიც მოსეს გამოაცხადა სინას უდაბნოში. მათ მოსდევს, ამ სახარებებს მოსდევს საქმე მოციქულთა, ის ერთ-ერთი მახარებლის, ლუკა მახარებლის მიერ აღწერილი, რომელშიც მოთხრობილია მოციქულთა საქმეები, თუ როგორ მოციქულთა საქმეები მაცხოვრის ამაღლებიდან, ესე იგი პავლე მოციქულის მისიონერულ მოგზაურობამდე, მოგზაურობების ჩათვლით. ეკოლოგიური მოგზაურობა უკვე აღარ არის დაფიქსირებული, რომლის დროსაც უკვე პავლე მოციქული თავი მოხვედრის რომში. და სწორედ ლუკა მახარების ეს წიგნი ისტორიული ხასიათისაა, ვინაიდან ის წარმოადგენს ისტორიულ დასაბუთებას იმისა, თუ როგორ მოღვაწეობდნენ, როგორ მოციქულობდნენ იმ მაცხოვრის მოწაფეები და რა გადახდა თავს და რა აღასრულეს, რა გადაიტანეს და ამის ნაცვლად რა მიაგეს მათ ხალხს, კაცობრიობას. და შემდეგი არის ნეობრივ დამრიგებული ხასიათის წიგნები, რომლებშიც მოიაზრება პირობითად შვიდი კათოლიკე ეპისტოლე, აქედან კათოლიკე, ანუ საყოვლითაო ეპისტოლე, აქედან ერთი იაკობ მოციქულის, ორი პეტრე მოციქულის, სამი იოანე მოციქულის, ერთი იუდა მოციქულის და 14 ეპისტოლე პავლე მოციქულის, რომელიც კონკრეტულ ეკლესიებს ადგილობრივ ეკლესიებს მიემართებოდათ. ესენია რომაელთა მიმართ, კორინთელთა მიმართ ორი ეპისტოლე, გალატელთა, ეფესელთა, ფილიპელთა მიმართ ეპისტოლეები, კოლასელთა მიმართ, თესალონიკელთა მიმართ ორი, ტიმოთეს მიმართ ორი, ტიტეს მიმართ, ფილიმონის მიმართ და ებრაელთა მიმართ ეპისტოლეები. სხვათა შორის ეს როდესაც დგებოდა კოდექსები და ანუ კრიბავდნენ წიგნებს, რომელიც ნამდვილად ავთენტიური იყო და ნამდვილად იმ ავტორებს მიეკუთვნებოდათ, რომლებსაც მიიჩნეოდა, რომელთა ხელიდან გამოსულათაც მიიჩნეოდა, სხვადასხვა ეპოქაში აზრთა სხვადასხვაობა იყო, მაგრამ საბოლოო ჯამში ეკლესიამ ჩამოაყალიბა თავისი აზრი, როდესაც აღმოჩნდა უძველესი კოდექსები და დასავლურ და აღმოსავლურ სამყაროში, რომის დასავლურ და აღმოსავლურ რომის იმპერიაში, ჯერ მეორე საუკუნის დროიდან ეს ნუმერატორის კანონი ექნება, თუ ეშიტო აღმოსავლურ სამყაროში, სადაც უკვე აქ ჩამოთვლილი ყველა წიგნი მოხსენიებულია და ამიტომ მიიჩნევა ის, რომ აი ეს უკვე ჩვენამდე მოღწეულ ახალ აღთქმაში, ახალი აღთქმის წიგნებში 27 წიგნს შორის ყველა კანონიკურია, ყველა ავთენტურია, ყველა მიეკუთვნება სწორედ იმათ, რომლებმაც უშუალოდ იხილეს უფალი და ან დაემოწაფნენ უფლის მოციქულებს. და ახალ აღთქმის წიგნებს შორის ერთი გამოირჩევა განსაკუთრებულ წინასწარმეტყველო ხასიათით, ეს არის აპოკალიფსისი, რომელიც გამოცხადებას ნიშნავს, რომლის ავტორიც არის იოანე მახარებელი და ის პატმოსზე გადასახლების დროს ქმნის აპოკალიფსის და სადაც აღწერილია კაცობრიობის ბოლო ჟამის მოვლენები და თუ რა ბედიერის კაცობრიობას და აღწერილია ქრისტეს მეორედ მოსვლა. ანუ სამყაროს დასასრულზე, ეს ესქატოლოგიური ხასიათისაც არის, სამყაროს დასასრულზე მოგვითხრობს ეს წიგნი და სწორედ ესქატოლოგია ძირითადად ამ წიგნის ეყრდნობა. წმინდა წერილის კითხვისას ყურადღება უნდა მიექცეს პირველ რიგში წმინდა წერილი კეთილგრძალულ დამოკიდებულებას. წმინდა წერილი არ არის ჩვეულებრივი წიგნების კრებული, რომელმაც შეიძლება ცნობის მოყვარე ადამიანი დააკმაყოფილოს, თუნდაც ესე შეიძლება, მაგრამ თუ გინდა მისგან სარგებელი ყოთ, აუცილებლად წმინდა წერილი უნდა ვიკითხოთ კეთილგრძალულად და იმ განზრახვით, რომ ჩვენ მისგან მიიღოთ სულიერი სარგებელი და შევემეცნოთ მას ისე, როგორც ის შეგვემეცნება. ანუ
ჩვენ ნებებს თუ სხვადასხვა ადამიანურ აზრებს კი არ მოარგოთ ფრაგმენტულად და გავამართლოთ ჩვენში წმინდა წერილიდან ესა თუ ის მანკიერება ან შინაგანი სულიერი ხარვეზი, არამედ წმინდა წერილი ავიღოთ იმ განწყობით, როგორც ერთგვარი საკურნებელი რამ, ერთგვარი შუქი, რომლის ფონზეც ჩვენი სული განიხილება და რომლის მეშვეობითაც ის წყლული აღიხოცება, რაც ამ შუქზე შეინიშნება. აი რას ამბობს პავლე მოციქული წმინდა წერილის შესახებ. ტიმოთეს მიერ მეორე ეპისტოლეში. ყოველი წიგნი, ღმრთივ სულიერი და სარგებელი, სამოძღვრებელად არის და სამხილებელად და განსამართლებელად და სასწავლელად სიმართლისა. აი როდესაც წმინდა წერილს ვიღებ, უნდა გვესმოდეს, რომ თითოეული ამ ბიბლიიდან თითოეული წიგნი ღვთის სულიერია და სარგებლის მისაღებად არის დაწერილი. ანუ სულის სასარგებლოდ არის დაწერილი, რომელიც მოძღვრავს თუ ვინ ვართ და როგორები უნდა ვიყოთ. გვამხილებს, ანუ წმინდა წერილის ფონზე ჩვენ ვემხილებით, ანუ შეუსაბამობაში მოვდივართ მასთან და განსამართლებლად და განსამართლებლად რა იგულისხმება მაშინ, როდესაც ჩვენ ვემხილებით. უკვე განამარტო გვამხილებ და გჯის და იმი ჩვენი სჭირს და შურს იძიებს ჩვენზე. არამედ განსამართლებლადაც არის. ანუ იქვე ჩანს ის საშუალება, ის წამალი, ის მიხედვით და ჩვენ უნდა გავმართლებთ ღვთის წინაშე. ამიტომ წმინდა წერილი განსამართლებლად მოგვეცა. იმას გვაუსახარებაც მაგიტოფია, ხო, სახარებას გვახარებს, გვაუწყებს, რომ ჩვენ უნდა განმართლდეთ. თუმცა ჩვენ ღვთის წინაშე რალეულები ვართ. მაგრამ მერტი აქტორებს ამ ბრალში და გვაძლევს საშუალებას განმართლებისა და სასწავლელად სიმართლისა. და სასწავლელად სიმართლისა, რა სიმართლისა, ჭეშმარიტებისა, რომ ჩვენ არ მოვიტყუოთ თავი და არ გავამართლოთ ჩვენში ცოდვა, არამედ ჩვენში გავამართლოთ ღმერთი. ხილებას თავი დავუხაროთ და ვთქვათ, რომ ეს ასია. ანუ მერტმა უკეთ იცის და ჩვენ ვცხედავთ სინდისის გვამხილებს, რომ ეს ასია და ბაღიაროთ ის სიმართლე. ანუ ვისწავლოთ რა არის სიმართლე, თავის გამართლება, თავის მართლება და ჩვენში სხვადასხვა ნებებისა თუ მანკიერი მიდრეკილებების ხელისაპყრობა, ხელისწარმართვა. არამედ გავამართლოთ ჩვენში ღმერთი და წმინდა წერილში მოუძებნოთ და ვიპოვოთ ის საშუალება და წამალი, რაც ჩვენში ამ მანკიერების დაძლევაში, მადლის მოხვეწაში დაგვეხმარება და ჩვენ უკვე კეთილმსახურები ხდები და მერც სათნოვე ყოფით. კატეხიზმოს შესავალ ნაწილში აგრეთვე გადმოცემული არის ის ნიშნები, რითაც ჩვენ ვწუნდებით, რომ აი წმინდა წერილი ნამდვილად ღვთის სიტყვა არის და საღვთო სწავლება არის. ეს არის პირველი სწავლების ამაღლებულობა, რომელიც მოწმობს, რომ შეუძლებელია იგი ადამიანურ გონებას შეეხსნა. მართლაც, რომელ გონი მოიაზრებდა ქალწულისგან ძის შობას, ან წმინდა სამების შესახებ დოგმას, ღვთის განკაცებას და ასე შემდეგ. თუმცა როდესაც წმინდა გარდამოცემით 6-ეული ცოდნა 6-ეზე და პირველ ყოფაზე ადამიანისა და ჩვენ პირველ შობლებზე თაობებში გადაეცემოდა და ის წინასწარმეტყველებას თაობებში გადაეცემოდა, რაც ებრაელებმა შეურყნელად შეიმნარჩუნეს, დამახინჯებული სახით მთლიანად კაცობრიობის სხვადასხვა, ასე ვთქვათ, ცივილიზაციებშიც გაიფანტა ნამსხვრევების სახით და ჩვენ სხვადასხვა მითებში და სხვადასხვა ცივილური სამყაროს გადმოცემ ერთმულებებში შევხვდებით მსგავს სწავლებებს. თუნდაც მითრაიზმში შევხვდებით ძალიან ახლო სწავლებას, ვთქვათ, სამებაზე, ღვთის განკაცებასთან მიახლოებულს, ანუ ქალწულისგან იშვა ის ღვთაება. მაგრამ ეს იყო ფრაგმენტული ასახვა იმ ბუნდოვანი მეხსიერების, რაც თქვათ ებრაელებმა უფრო წმინდად შემოინახეს და ნელ-ნელა შეიქმნა ეს უკვე ადამიანური ნაზრევები და აქედან გამომდინარე ის, რაც ღვთისგან ეუწყა ძველ აღთქმაში და ეს წინასწარმეტყველებები, თითქოს
აი რეკლება სხვადასხვა მითებში და ლეგენდებში სხვადასხვა ადამიანებისა. თუნდაც წარმონის შესახებ მითი თითქმის ყველა ცივილურ სამყაროში მოიეზრება, ხო, პარალელი გავალოთ ნოესა, თუნდაც გილგამეშსა და თუნდაც დევკალიონ და პირას შესახებ ბერძნულ მითშორის, ხო? ანუ ასახა ყველგან ყოლა, მაგრამ ეს ყველაფერი იღებდა სათავეს იმ წმინდა გადმოცემიდან და იმ საღვთო გამოცხადებიდან, რაც ადამმა შთამ გადასცა თავის მემკვიდრეებს და რაც ადამს კიდე თავის მხრივ უფალმა აუწყა ის ყველაფრის წინასწარ მეტყველება, რაც შემდგომ აღსრულდა ქრისტეს განკაცებით და რაც შემდგომ აღსრულდეს უკვე ახალ აღთქმაში, ახალი აღთქმის შემდეგ მეორედ მოსვლის დროს. მეორე არის სწავლების სიწმინდე და სპეციფიკურობას დავამატებ, იმიტომ რომ მაღალზრეობრივი და დახვეწილი მოძღვრება აღმოსავლური რელიგია, ბევრ აღმოსავლურ სწავლებაში არის, თუნდაც აი რომავიღოთ კონფუცის მოძღვრება გინდა თუ ლაოცი, ისინი მართლაც რომ აღმატებული ბრძენები იყვნენ და მართლაც რომ აი ზნეობის მაგალითები იყვნენ, მაგრამ ის რაც მათ სხვა არ მოიტანა თავის სწავლებში, ჯერ თვითო გამოხსენი მისია ჰქონდა და მან გამოგვიხსნა მესიანისტური მისია ასრულა. და მეორე უკვე დაგვიტოვა ნიმუშა თავისი საქციელი, ხო, რომელსაც უნდა მიუბაძოთ. ის ცოდნა სინანულზე, ღმერთთან შერიგებაზე და საერთოდ ღმერთზე სწავლება გამოირიცხება ხოლმე იმ სწავლებებში, თუნდაც მაღალზრეობით. აქ ერთია რომ რელიგიური ხასიათისა და მეორე რომ ძალიან ღრმა არის უკვე სინანული გამოსჭრის, უკვე ანუ ადამიანის დაცემული მდგომარეობა, რომელიც სინანულმა უნდა აღადგინოს და რომელსაც სჭირდება შეწევნა და რომელსაც სჭირდება ღვთისგან მადლი. და ეს სპეციფიკური სწავლება აქ ამას და თავისთავად უკვე ამის ფონზე ის სიწმინდე სხვა რანგში არის და უკვე სიწმინდე მოიაზრება უკვე სრულყოფილებაში და იყვნენ ასეთი მამები, თუმცა ყველაზე სრულყოფილთა სრულყოფილებაც კი არა სრულყოფილებაა, ხო, დინამიკაში, ანუ არა აქ საზღვარი სრულყოფილებას, მაგრამ იყვნენ მამები, რომლებიც მართლაც რომ ქრისტეს შეწევნით, ანუ ქრისტეში ისე იზრდებოდნენ, რომ ჩვენი თანამედროვე დაცემული წუთისოფლისთვის და ჩვენი ქრისტიანებისთვისაც კი მათი მოღვაწეობა დაუჯერებელია ხოლმე. ეს სწავლების სიწმინდე და მისი მიდევნება ქრისტიანში ისე მდგომარეობას აღწევდა, რომ ჰარმონიაში მოდიოდა როგორც მისი სულიერი ძალები ერთმანეთთან, უკვე ჰარმონიაში იყო ღმერთთანაც, მოყვასთანაც და გარემომცველ სამყაროსთანაც და უკვე აი როდესაც პირველი მეფე აღუდგა, ანუ ადამიანი ხო მეფეა შესაქმისა სამყაროსი, აღუდგა ღმერთს, ანუ უზენაეს მეფეს, ხო, შესაქმეც აღუდგა ადამიანს, ანუ როდესაც ადამიანი დაუპირისპირდა ერთი მეფე მეორეს, ანუ ღმერთს, ვინ შექმნა, ყველაფერი თავდაპირ ამოტრიალდა და უკვე სამყარო, რომლის პატრონის იყო ადამი და რომელსაც ემორჩილებოდა, ადამს ემორჩილებოდა ეს ბუნება, ხო, უკვე ბუნებაც აღუდგა ადამიანს. და უკვე ეს ადამიანები, ეს ასკეტები, რომლებიც აი ამაღლებული სწავლებას ადმიდევნებულები იღწვიდნენ ღვთის შეწევნით, ღვთისავე სათნოყოფისთვის, ურიგდებოდნენ უფალს და როდესაც უკვე ერთი მეფე უკვე ეს ასკეტი ურიგდებოდა უზენაეს მეუფეს უფალს, ბუნებაც ურიგდებოდა უკვე ადამიანს და ჩვენ ვიცით როგორ მორჩილებაში ყავდათ ხოლმე დიდ მამებს ცხოველები და როგორ ჰარმონიაში მოდიოდნენ გარესამყაროსთან. თუმცა ესეც შეინიშნება სხვა აღმოსავლეთ ქვეყნებში, მაგრამ იქ გარკვეული წვრთნისა და გარკვეული რაღაც ტექნიკის ხარჯზე ღვთის გამორიცხვით ხდება ესეთი რამ, მაგრამ ჩვენთან უკვე იმ მადლისმიერი შერიგების შედეგი იყო, ნაყოფი იყო ხოლმე უკვე ეს მდგომარეობა, როდესაც ხდებოდა შერიგება ღმერთთან და ბუნებისა ადამიანთან. წინასწარმეტყველება. აი წინასწარმეტყველება, ეს არის ხომ ძირითადი ნიშანი, რომ ჩვენ ხვდებით, რომ ეს საღვთო გამოცხადება, რა წმინდა წერილში არის გამოცხადებული და ეს ღვთისგან მოდის და არაკაცობრიობს და ვინაიდან. როდესაც ჩვენ ვკითხულობთ, რომ ქალწული მიუდგეს და შვეს ძერ და უწოდიან სახელი მისი ემანუელი. ხო, და ჩვენ აგებხედავთ, რომ ღვთისმშობელ მარიამმა უბიწოდ მოცლად იყო და შვა ძე და ანუ ღვთისმშობლისგან ჩვენ მოგვევლინა განკაცებული ღმერთი.
Ხო, აქედან გამომდინარე, ეს წინასწარმეტყველება უკვე გვარწმუნებს ჩვენ, რომ ეს ღვთისგან არის, ეს საღვთო ცოდნა, რომელიც ჩვენს მაცხოვრებლად, ჩვენ გამოსახსნელად არის. შემდეგ, ჩვენ წელთაღრიცხვამდე მეათე მეცხრე საუკუნეებში, თუ არ ვცდები, დავით წინასწარმეტყველი აღწერს 21 ფსალმში ისეთ მოვლენებს, თითქოს იგი პირისპირი დგა ჯვარცმის წინაშე და თავის თვალით ხედავდა იმ მოვლენებს, რომ გაახვიტეს ხელი და ფეხნი ჩემნიო და კვარცა ჩემსაზე და განიგდეს წილი და სხვა 21 ფსალმში მთლიანად არის აღწერილი ჯვარცმის ეპიზოდი, რომელიც ჩვენ მაცხოვარ იესო ქრისტეზე აღსრულდა. შესაბამისად, ეს წინასწარმეტყველები უტყუარი დასტურია სწორედ ამ წმინდა სწავლების ღვთიური წარმომავლობის და სწავლების უძლიერესი ზემოქმედება ადამიანის გულზე, რაც მხოლოდ ღვთისძალას ახასიათებს. როდეს ხშირად ყოფილა პატრიკები და ვიცით, რომ როდესაც მოისმენდნენ ხოლმე სახარების ამათუ მონაკვეთს, ისე ძლიერ გავლენას ახდენდა ღვთის სიტყვა ადამიანის გულებზე, რომ მთლიანად ცვლიდა მის შინაგან ბუნებას და მოღვაწეობის სხვა ასპარეზზე გაყავდა. განსაკუთრებით კი ქრისტიანული სწავლების ძლიერი ზემოქმედება გამოიხატება იმაში, რომ 12-მა უსწავლელმა მოციქულებმა, რომლებიც იყვნენ უბრალო ზოგი მებადური, ზოგი ერთი ზილოტების ჯგუფს მიეკუთვნებოდა, ერთ-ერთ ძველი ებრაულ რელიგიურ სექტის მიმდევრობას მიეკუთვნებოდა, შემდეგ მოექცა ქრისტიანულ სარწმუნოებას და ზოგი მეპრატაკი იყო, მეპრატაკი ანუ ქსოვდა კარვებს, პავლე მოციქულზე მაქვს საუბარი, რომელიც თუმცა განათლებული იყო. ამ 12-მა მოციქულმა, მოდი ისე ამას გავამახვილო ყველას, მოაქციეს სულიწმინდის გარდამოსვლის შემდეგ მთელი სამყარო, სხვადასხვა სოციალური ფენის ადამიანები, მეფენი თუ დაბიონი, განათლებული თუ გაუნათლებელი, ყველას მონადირება შეძლეს და ქრისტეს სარწმუნოებაზე მოქცევა და მათ ისეთი ძლიერი ქადაგება, ისეთი გულში ჩამწნომის სიტყვები ჰქონდა და ისეთი წვდომა წმინდა წერილში, რომელთანაც მანამდე მაინც და მაინც რომელთა ცოდნითაც არ გამოირჩეოდნენ, რომ ადამიანის გულები იხსნებოდა და ისინი მადლის ზემოქმედებით რაღაცნაირად ფერს იცვლიდნენ და მიმღები ხდებოდნენ ხოლმე ამ სწავლებისა და ხდებოდნენ ერთგული მიმდევრები და შემდეგ მოწამეებიც კი ქრისტესთვის და სარწმუნოებისთვის. აქ მინდა დავასრულო კატეხიზური საუბრების ერთგვარი შესავალი ნაწილი და საუბარი წმინდა საღვთო გამოცხადებაზე, რომელიც საღვთო წმინდა გარდამოცემითა და წმინდა წერილით მოგვიწოდება და შემდგომ მომავალ გადაცემებში უკვე სისტემური სახით გავაგრძელებთ კატეხიზურ საუბრებს და თანდათან შემოგთავაზებთ ქრისტიანული მოძღვრების ფუნდამენტურ და შემდგომ თანდათან შემოგთავაზებთ ქრისტიანული მოძღვრების საფუძვლების განხილვას. მადლობთ ყურადღებისათვის, მომავალ შეხვედრაზე.